Felicità. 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 ღმერთო, რა ხდება ღმერთო? მიხვედთან ერთად დავიძინე და ალბანოსთან რატო გავიღვიტე? მიხო? ბიჭო? მიხო მეთქი. რა არის, რა ხდება? რა, ხო უშინო ვარ კაცო. მღეროდი ძილში ბიჭო. მღეროდი არა ისაკი. შენ მე ვიცი რა სიმღერა. აა, გადი ბიჭო იქითა, გადი. აი, მღეროდი მეთქი კაცო. მღეროდი რა, ეტყობა რა, მღეროდი მართლა. ხო, აბა. ჩაყვა ეტყობა აი. რა ჩაყვა ჯო? შენ ეხლა წესიერად იყავი, რა ჩამყვა. აი ეხლა ასამ რო ვაკეთებ ეტყობა ჩამყვა ნუ გაატა შენ რა საქმე. მე მღერს რა, სანრემოზე გაიდიხარ თუ იტალიურს რათა იმღეროდი? ჯო, ძილში რაც გამახსენდა იმას ამღეროდი. შენ აი ეხლა მართლა ნუ გაახურე. ეხლა მაცალე აი ამ ანსამბლი ჩამოყალიბებ, აუ. იმე, ნეტა არ აკაკუნებდე რა. რაღა დრო შენი სიმღერა და ანსამბლებია ბიჭო, იგე იმოდენა ვენახი მისახედი გაქვს. შენ ეხლა აბა ჭკვიანი ქალი ხარ, არ გაგიგონია ქართველი კაციო შრომაში და ბრძოლაშიო. იმითი შავიდაო, სიმღერითაო. ო და ფელიჩიტას ამღეროდაო? შენ ეხლა ნუ ჩაიხვიე ფელიჩიტა და ისა. შენ მე მგონი გინდა რომ ჩემში ხელოვნებისადმი ტოლვა ჩაახშო. აი, არ გამოგივა ეგ ამბავი. მიდი საქმე მიხედე შენა. ამინდობა. მეც საიდან ავიკვიატე ფელიჩიტა, იო. ცოტა ახლა კარგი სიმღერები. არ არის ეხლა ფელიჩიტა ხმებში რო გაშალო, კარგი იქნება. Mi la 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 la. ჩემ ჩიჩმარში მღერის? ნამდვილად კოლას ხმა? ლა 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 კოლა შენა ხარ ბიჭო? ო, საიდან მიხვდი? უიმე, ნოტებზე გიცანი. ო, რა გამღერებს ამ დილა ადრიანათა, ა? სოფელ ვაშენებ. უიმე, სოფელი კი არა ბიჭო, ერთი ტუალეტი ვერ აგიშენებია. შენ რისი გამკეთებელი ხარ, ა? უიმე, არ ვიცი, თავზე არ ხედა ცოლისა და ცოლის ძმასა, ამ უტვინოსა ამას, ა? ეთერად მაცალე იცოდე კაცო რა, მაცალე რეპეტიციები მეთქი ვა. რა რეპეტიციები ბიჭო, ჰა? იცოდე კონცერტზე დაგვადგიებს საერთოდ. რა კონცერტზე შენ ხო არ გაგიჟდი? არ იცი კაცო, ანსამბლ რო ვაკეთებთ მე და მიხო. რისი ანსამბლის გამკეთებელი ხარ? ტუალეტი ვერ აგიშენებია შენ. წავა წამოვა მაინც ჩემ ტუალეტს მიადგება რა. გავაკეთებ მარას ვიზამ კაცო, აბა შენ ეხლა ის მითხარი, როგორი ვოკალური მონაცემები მაქვს? უიმე, შენც ეხლა ეს არ იყო აი ბულბულ ოღლი არ იყო რა. მე ვინ ოღლი არის? ეგეც არ იცი აი, ჩემ დროს იყო ანსამბლები. ორერა. ხო. დიელო. ხო. და ისა რერო. რერო. ო, ეგა ვიცი, ო. აა, იცი, ხო? ეგა ვიცი, ხო. იცი შენა რო გენო ნადირაშვილს რო უყვარდი, ბიჭო? მერე ვერ მოგინადირათ. ე, გოგი, შენ რა გითხარი ბიჭო, შენა? მამას უყურე. როგორი იდუმალებით მოცული ქალია რა. მაგარია. ო, ტრიანო, ბიჭო, მე ესე გადასაწმეტო შენა. აი ხედი ეხლა აქეთ, იცი რა მჭირდება, აი დინამიკები რო გვაქვს, ეგ ისინი ნუ მათხოვ, კლუბში რო გილაგია. არა, კაცო, ეგენი არა, აი მაღლები როა. ზური აი გოგო ქორწილში რო ვესროლე აი ვეც. ო, ეგე ისინი მჭირდება, ძმაო, შენი ჭირი, ეგე ისინი უნდა მათხოვ რა. შენა გაიგე და ისა, ცოფიანი ნომერიც მომწერე, მაგათანაც საქმე მაქვს. არა, კაცო, მომწერე, როგორ დავიმახსოვრე მე ილიგატო კი არა ვარ, მე ზეპირად დავიმახსოვრე, ვერა. ო, გამამიგზავნე, მიდი შენ ჭირი მე. მაინც, ჰა? რა დინამიკებიო ბიჭო, რა ეს ლაპარაკობ? ერთი წუთი, კაცო, მითხარი, ჰა? წუთი, მაინც ჰა. ხო. ალო. ხო, როგორ ხარ ბიჭო, როგორ ხარ? რა? მოდი, აუ, არ მახსოვს რა. კარგი რა, არ მახსოვს. მომთრალი ვიყავი ახლა რა მახსენებო ა? ბიჭო, არ მახსოვს მეთქი რო გეუბნები, თუ არა და კიდე ვერ გავი გეტყობა საცემი იყავი და გცემე ძმაო, გეტყინა თუ გეტყინა, აბა თქვი ახლა რომელია? ხო, აი ეგრე, თუ არც ერთი ისა. აი ხედი აქეთ ახლა რა უნდა გთხოვ, იცი, შენ აი ის რო გაქვს, რა ქვია, უშნურო მიკროფონები რო გაქვს, აი ეგ ესინა მათ ხო შენ ჭირიმე რა. რა თმინა გაგიკეთო რა, ეგ ეს უნდა მათქმენინო მაინც რა. ო, მათხოვე რა იყო ბიჭო, რა მოგივიდა. ო, გამოგივლი და გამოგართმევ. თუ არა და კიდე აი ჩემი სიძერვა კოლია, ის გამოგივლის და იმან მიეცი. გაიგე? ოქ რო ხარ, კარგი გენაცვალე, კარგი. აჰა. შენ ბიჭო, გაუბერე თუ მეჩვენება, ჰა? კი არ გაუბერე, ნანო, ცოტა ხანში ნუ შაუბერო შენ გენაცვალე რა. ო, ბიჭები ვაკეთებთ ანსამბლ, გაიგე და პროდიუსერი უნდა ვიყო მე. რა ანსამბლი ბიჭო? ვოკალურ ინსტრუმენტალური. ეგე მოიდამაი ვენაცვალე. აი მან კიდე პიანინოზე უნდა უკრაი. ო, თანა უნდა ვიმღერო. რა ძამიო, პიანინოზე თუ უნდა უკრა, როგორ უნდა იმღერო? რათა ვერ გავიგე რა. ელტონ ჯონი, ისა კიდე ფრედი მერკური, იმას რომ მღერის. მამა, ო, ეგ არა, არ მღეროდნენ. რას ამბობ? ე რა სასტავი ჩამოთვალაო. შენ როგორა გაქვს საქმე, ნანო, ამაი ტაკუნებში? რა ტაკუნებში კაცო? შენ აი ახლა მაგ აგრესიად მორიგე კაცო. კარგი, ხო. ო. მაიცა კაცო ვარდო. ჰა. შენა თვითონ ვერ იმღერებ თუ რა? არა, კაცო, მე რა უნდა ვიმღერო? ჩვენივრად გამოგვდის. არა, გენაცვალე, მე უნდა მოусმინო. ესენი დაუკრავენ, შაუბერობენ, მე წამოვწები და კაი მსმენელი ვიქნები. ო, მაშინ. ვინ ესენი ბიჭო? მართლა აპირებთ რამეს? რა თქმა უნდა, გენაცვალე, მართლაც. აი ხედი ეხლა აქ წამო მოგელათან გადავიდეთ, ბიჭები გველოდებიან, კაცო, ეგრე კი არა. ჯერ რო არ გვიჭამია. რა დრო ეჭამაო? რა დრო ეჭამაა, მიდი. მშია და ნანო, მაშინ აჯაფსანდალიანი პურები ჰა. კაი, ხო, წავიდეთ, ხო, კაი, მიდი, ხო, წადი, მიდი, აბა ნანო, შენ იცი. მიდი. ოი დედა ბიჭო, გასქდა თავი, გასქდა თავი, გასქდა. რამდენი დავლიათ გუშინ, ა? არა ის გუშინ კაცო, მართლა ანსამბლზე ვილაპარაკობდით თუ სიფთვრალის ბრალია ნეტავი, ა? ზუსტად მეც აღარ მახსოვს, მაგრამ რა ანსამბლი უშველის კაცო ჩემს დაქცეულ ცხოვრებას, ა? რა მაცევკებს ან რა მამღერებს ერთი თუ კაცი ხარ მითხარ. არა კაცო. მართლა ვილაპარაკობდით თვითონ, ა? არა და კი იყვნენ რანთებულები იდეებით, კი, კაი იდეები ქონდათ, მაგრამ სად არიან დღეს აბა ეს ჩემი მუსიკოსები? დაავიწყდათ ალბათ, ხო? არა მგონია ახლა მაგენი დილიდან გასტროლებზე წასულიყვნენ. მეც დავიჯერე მაგათი რა. ჩემო მოგელი. რა შარში გაყავი თავი? სოფელი, ჩემო მოგელი ეს სოფელი. ყველას თავის პრობლემა აქვს ჯიმა. ვის ხელა აქვს შენი მაღაზიისთვის და კაფეებისთვის და ანსამბლებისთვის და სიმღერებისთვის და ცეკვებისთვის. რა კონცერტი და რის კონცერტი კაცო? შეიძლება? თქვენთვის ყველაფერი შეიძლება კაცო. კი. თეთა. მოგელი შენა ხარ? კი, მოგელი ვარ მე, მაგრამ თქვენ რით შემიძლია რომ დაგეხმაროთ? აი ამ კაფის დაკეტვითა. რას ქვია კაცო დაკეტვითა? ძლივს გავა და იმისა ნაპხმელიაზე ვარ. მე საერთოდ დაკეტვასა ვგულისხმობ. რას ქვია კაცო დაკეტვას გულისხმობ? იქიდან ხარ ის რო არის საგადასახადო? არა. არა? აბა რატომ უნდა შეგითანხმოთ თქვენ კაცო, ა? ვინ ხართ საერთოდ მითხარით? მე ვინა ვარ? ხო. გიჟი დათუა, დროებით გაცილებული უქმრო მზია. თქვენ უქმროობის არაფერი გეტყობათ ნამდვილად კი? თან მერე მე ცოტა გაბრაზებული ვარ თქვენზე რომ იცოდეთ. აქამდე როგორ არ გიცნობდი კაცო, ა? ბიზნეს მიკლა? რა ბიზნეს გიკლეო კაცო? ეს მაღაზია რო გახსენი, მკითხე? ეს მაღაზია რომ გახსენი, მერე რა რომ გახსენი? პატარა კონკურენციაა, მაგრამ აქ ჩვენ სხვადასხვა კლიენტები გვყავს. და კლიენტი თუ ახლა ჩემთან შემოდის, მე რა შუაში ვარ კაცო, ვერ გავიგე. თან მერე რა არის იცი? ჩვენ კაცო სხვადასხვა ისა გვაქვს სეგმენტი, ხო? ჩემთან ისინი შემოდიან ლოთები და შენთან შემოდიან ისინი სვეცკები. რას ამბობ ბიჭო? აი ამ სოფელში სვეცკებ რა უნდათ? თვითონ ეს რა ბრაზიანი ყოფილა კაცო. მოდი რას შემოგთავაზებ იცი? კოფეს შემოგთავაზებ გოგო, კოფეს. არ გინდა ისეთი კოფე მაქვს მე რომ კოფეს უნახავს გაგხდის. ჰა? ცადე გეენცვალე. ზღვის ბრტყელი თევზი, რომელსაც ორივე თვალი ერთ მხარეს აქვს. აბა, რომელი თევზია, შვილო? ა? რაო? ორივე თვალი ერთ მხარეს აქვს. ერთ მხარეს აქვს ორივე თვალი. რა იცი ხო? და რამდენია სულ, აბა? 400. მოიცა? ｍ ი ხ ო მიხო. აი, ჯდება. ხო და ეგ შენი მიხო ძილში მღეროდა და აღარ ვიცი გო ვინ ნერვიულო თუ უნდა მიხაროდე. მე რას მღეროდა? ფელიჩიტა. არ დაემთხვა. რას არ დაემთხვა გო? დილასა კოლა მღეროდა უბორნიაში, მაგრამ სხვა სიმღერასა. ეგენი მართლა აპირებენ შვილო რაღაც ანსამბლის შექმნასა. ხო, ეტყობა კაცო. მე მეგონა რომ მთვრალზე რაღაცასა მაიმუნობდა და უღურე ქალო, რა მააცეტა ამ ხელა კაცი, გე? რა დროს მაგის სიმღერა და ის არის? ეგა შუახნის კაცის ასაკის კრიზისია. ანა ქალებისკენ იწევენ ეგო ხრები, ან კიდე შემოქმედებისკენა. ესე იგი უნდა მიხაროდე? რა ვიცი აბა, თუ ვარსკვლავი გახდა შენი ქმარი, უნდა დეესივნენ ეს ქალები, უნდა გიხაროდეს მაშინ რა. ესტრადის ვარსკვლავი მიხო. ნუ გამაცინე დედა კარგი. აი ერთი თუ გაისროლა, აი მერე ნახე შენ. არა ხო, შოუ ბიზნესი ოხერია. ხო, ეთო? სახლში ხარ? სახლში ვართ, ხო, გადმოდი, გადმოდი. ხო, უნდა გადმოვიდე. ეთო, ნუ გუშინ რომ მამაშენ რაღაც ესე ბოდიელობდა რომ ანსამბლი უნდა გავაკეთოთ. მართალი ყოფილა. ვაიმე, ვაიმე, სულ გაგიჟდა ეგ კაცი. ნეტა როდის იყო ჭკვიანი? შენ გეუბნებოდით მამაზე კარგიაო თორემ ეგა სულ გიჟი იყო შვილო. ვარსკვლავი მამა მეყოლება. კაი, ხო, კაი, მოვალ, აგე სიოს გამოვეპარები და წამოვალ. ხო, ნეტა ერთი, რაც დაგინახავს ეგა გო, ადექი და წამოდი მაშინვე. ამას სმენა არ უარგა თორე სათვალეს რო გაიკეთებს ოთხი თვალითა როგორც არწივი იგრე ხედავს. მიდი, მიდი, გადმოდი დროზე. შვილო, მიდი ეხლა ჩაი გამიკეთე. სანამ ესტრადის ვარსკვლავის მეუღლე არ გამხდარ ხარ და თავში არ აგვარდნია. მიდი. რა, არ მარგა? არა. ახლა ფულს ზედაც არ გადაგახდევინებ, მაგრამ მითხარი სიმართლე. არა მეთქი. რას ლაპარაკობ კაცო? ქვიშას ურევ ბიჭო. ქვიშა კაცო ეს? გადასარევი ყავა? უყური ახლა მას შენ რას მეუბნები? ამ ყავის გამო იცი საიდან მოდის ხალხი და საიდან ჩამოდის ჩემთან? მაგრამ არ გვინდა ახლა ამაზე ლაპარაკი. ეხლა ჩვენ საქმეები გავაკეთოთ ერთმანეთში, დავალაგოთ ეს ბიზნესები რომ არ გადავიკვეთოთ კაცო. ხო და რაღაცეები გადავანაწილოთ კაცო ბიზნესებში, ა? რა სიტყვით თქვენ? დაიწყე აბა. კი ბატონო, დავიწყოთ. შენ ხინკალს აკეთებ კაფეში. ჩემი კაფე სვეტურია. ძალიან კარგი. კი ბატონო, მე გავაკეთებ იმას და მე ვიქნები გოიმი, მე მოვხაშავ აქ ხინკალს. ხო? მაშინ კიდე ერთს გეტყვი. ის ბოგანო და ის სოფლური ის ვარი სოცისები იმას ხარ შავ? მაგარი მოწოწნი კი ჰქვია, მაგრამ არა. კი ბატონო. მე ვიზარელებ მაგასაც. მე მოვხაშავ მაგ სოცისებს და ის იქნება. მაგრამ აი ნამცხრებზე რა ვქნა? ნამცხრებს ვაკეთებ მე აქ ისეთ სასწაულს, რომ ხალხი გიждდება რომ მოდის. მაგრამ დაკითხე. შენი ფიშკა იყოს. მეტი რა გავაკეთო კაცო, გავკოტდები მე, მაგრამ დაგითვა ბატონო. არ ვარ კარგი კაცი? ჰა? არ ვარ ჯიგარი კაცო? ჯიგარი არა ისა. ნამცხრების სოკები და ყავა ისედაც ჩემია. ყავაზე შენ გეკამათებედი ნამდვილად. მოკლეთა, კაპუჩინო, ხსნადი ყავა და ლატე აი იქ არ გაიკეთდება. დავამთავრე. ქვიშიანი? რა ვიცი, ეს გააკეთე თუ გინდა. ესე იგი შევთანხმდით ხომ? ჯერჯერობით კი. აჭახვიდე ძალიან ხო? ასე უპატიისცემლოდ ხომ არ გაგიშვებ კაცო, მაცადი ერთი სოსისკებს და მოწოწიკებს მოგიხაშავ. აბა ხინკალს ხომ არ გაღადრებ კაცო, ხინკალს. ხინკალი არა ისა კიდე. წამედი მე. დედა, ეს ქალია კაცო? ქალი კი არა, ვეფხვია კაცო, ვეფხვია აი ეს, ხო? რამდენი უნდა ვიცინო? მამა სცენაზე ვერც წარმომიდგენია. რე წარმომიდგენია კიდე ცადა? ნანახი მყავს. სადა? ჩვენი სოფლის კლუბში, ოღონდ მაშინ ერთმანეთს არ ვიცნობდით. გო, ამაში ყავა რო იყო, იცოდით? ხო, ამოდის ხოლმე. და რა უხდებოდა მერე მამას სცენა? ხო, ძალიან უხდებოდა ძალიან. ეხლა მიხოს ძლიერი მხარე სიმღერა ნამდვილად არ არის, მაგრამ და იქნება და ასაკში დაიხვეწა, აბა რა ვიცი. მიხოს ძლიერი მხარე რაც არის, ისა სცენაზე არ გამოდგება შვილო არა. ისე ულვაშები კი აქ ფრედი მერკურივითა. იმე, კარგი, ნო, რეებცამო ჯვარისერია. მიხოს მაგ ასაკში ისეთი ლამაზი პატარა კოხტა ულვაშები ჰქონდა და უფრო მზიასთან მღეროდა დუეტში და მერე იმ და თუ ამ რო მაიტაცა დაიშალა ის დუეტიც. ვაიმე, ეხლა ეგ უქნო მზია არ მაათრიოს აქა დუეტში. რას ამბობ ქალო? ხო მოკლა გიჟ და თუ ამა ეგ უბედურია. ვაიმე, საიდან მოჰკლავს აქ არ არის, ბელარუსიაშია. და რა სამღეროდნენ ხოლმე უქმრო მზია და მიხო? რა ვიცი მე, გო, რაღა მახსოვს. დაიცა? ფელიჩიტას ამღეროდნენ, გო. აიმე. უნდა მოვკლა ეგა. რა იყო ქალო, რა მოგივიდა? დილა მამა შენი ძილში ფელიჩიტას ამღეროდა, გო. ეჭვიანობ? ხო, ხო. არა, კი არა ვეჭვიანობ, მაგრამ ქვეცნობიერმა ხო ამოუგდო ეს, არა? ფელიჩიტა და ეხლა ეგ უქრო მზიას რო ამოუგდოი? არა, მოვკლა, მგო მაგაი. აჰა, ეგ მაგრე. მოდი აბა, შამო, შამო. ო, კიდე გაიშენ მეხმარები თორემ. აი ეგ და მე მეგონა კაცო გადაიფიქრეთ მართლა ვიწყებთ, ა? მართლა ვიწყებთ, მართლა. რა ბიჭო, მთელი ღამე არ ამძინებია მაგიდე დავაჭერე. და ბიჭო, აპარატურას მოიტანეთ კაცო. აბა რა. მე კიდე რა მეგონა იცი? მე მეგონა ეს ანსამბლის ამბავი სიზმარში თუ ვნახეთ ხო? არა. დღეიდან საფუძველი ეყრება ნამდვილ კახურ ანდერგრაუნდს. აბა მე გენაცვალეთ კაცებო მე თქვენ. ოჰო, დამსხვრია რა. ეჰე, ეხე და. ძალიან კარგი. მიდი ეხლა რას ვიყურებ? ხინკალი ჩაყარე, გენაცვალე. ახლა კაცო, მაგას დაგამადლით? მიდი, აბა, მიდი. ბიჭო. ხო. მოგებ. ბატონო. მოდი აბა თქვი, სად დავალაგოთ ეხლა ესენი, ჰა? ესე იგი სად დავალაგოთ? კოლა, სად დავალაგოთ? შენ რას ფიქრობ, ა? მე რას ფიქრობ და აქეთ უნდა დავალაგოთ. აქეთუ, აქეთუ. ხო. აქეთ? არა, მოდი აი იქეთ დავალაგოთ. აქეთუ, აქეთუ. ხო. შენ ეხლა ვერ მაძლევ სიტყვით ქმნის უფლებასა და მერე მამცემ. ბიჭო, ეგეთ რაღაცეებს საერთოდ პროდიუსერი წყვეტს. კი, ნამდვილად, კი, მართალია. შენ მიხედე შემოქმედება. მე შემოქმედებითი ნატურა ვარ. მაგარი ხარ შენ. შემოქმედებითი არა, ჩემი რა უბრალოდ თქვა? არა, არაფერი გიტარაზე უკრავსო კარგად. მიდი კაცო, მიდი აგე ისინი შამაიტანე, ქვაბი თავსახურევ რო ეგა, ის შემაიტანე შენა, მიდი. ხო. გარეთ არ დააწვიმო. წელში არ გაწყდე შენა. ნეყე იგიტე რა არის? ხედავ? მაგარია. ჯერ სადა? არა რა, მაგრად მეცინება აი ამ ახირებაზე რა. რა ვიცი კაცო, რო თვრებიან, მაინც ამღერიან უფასოდ და მაგაში თუ ფულს აიღებენ, მაგას რა ეჯობია? გოგო, ღრიალში ფულს ვინ მისცემს მაგათა, ვინა? მაგათზე უარესები. რა ვიცი, აბა. მე კიდე მჯერა მიხოსი, კაცო, რასაც ხელს მოჰკიდებს ხოლმე მიყავ ბოლომდე და. აი ღობე ხო გააკეთა ბოლომდე რა. აი ორი წელია აკეთებს და აი ბაღის ბოლოში მოფრიალებული გდია. მოფრიალებული. ო. აჰა, მომაგნო. რა იყო? მოდი, ციო, მოდი. რა გაცინებთ? უყურებთ რამესა? ჰა. არა, აი რაღაცას ვიხსენებდით და მოდი. ყავა არ გინდა? ყავა. ხო. არა, მაგრამ დავლევ, აბა მაინც არაფერი არ არის და ეგრე ხო არ ვიჯდები. და ეხლა ავალაგეთ, ეხლა და გინდათ რამე მოგართვათ, მოგიტანოთ, გავშალოთ, ა? ჰა? ზახრუმა. ხო არა ქშიაო, ციო? ხო, არა. რაო, რას ამბობდით, რას ვიხსენებდითო? ჰა? აი, მიხო ახალგაზრდობაში რომ მღეროდა კულტურის სახლში. ხო. გახსოვს ეგ შენა ციო? უიმე მახსოვს, როგორ არ მახსოვს, ძალიან ყოჩაღები იყვნენ. აი ეგა და ისა რა ქვია, იმაში სასადილოში რომ მუშაობს. გიჟ დათუას ნაცოლარი. ისა. მზია. ხსომენია რა გინდათ ხო? მზია, ეთერ. ხო, მზია. ხო და ეხლა თავიდან აკეთებენ ბედს. მამა მოგელი და კოლა. ოი, რას ამბობ მართლა? ვა. უიმე რა გაგიხარდა? ბაკურა ხო არ გინდა რომ მიიყვანო? კარგი ხმა აქვს, კარგი. ბაკურა არა, მაგრამ გოგიტა არ უნდათ ნეტა. ჰა. გოგიტა რათ უნდათ? და დასაჭერი კი არ არის იქა ვინმე, ჰა? უიმე, გოგიტა დამყავდა დოლზე, სპარტაკა გურგენაშვილთან. იცი რა კარგად უკრავდა? შენ რო გიმღეროდა ეთო სერენადებს, არ უკრავდა დოლზე მაშინა? ჰა? მე მარტო რომანტიულებს მიმღეროდა, ო ეს ეკლესია და ეგეთები. ენაცვალოს დედა ჩემი მოლაღული ბიჭი. ციო? ხო. გურგენაშვილებთან რო დაგყავდა. რატო ბოლომდე არ მიყვა მაგ საქმეს, ხო? მილიციაში რას გარბოდა? გამააგდეს ანსამბლიდან. ხო. რაო, უნიჭო ხარო? არა. აბა? დოლი გამაადგა ბრაკი. შენ ეს მითხარი. ყავთ მედოლე? მედოლე რათ უნდათ ციო, განა ქელეხებში და ქორწილებში უნდა იარონ რო. ეგ არის ვოკალურ ინსტრუმენტალური ანსამბლი. აი ის რა ქვია, ბევრი დოლები რო აქვს, იმაზეც იცის დაკვრა გოგიტამა. ხო, კარგი, კარგი, მაშინ ვეტყვი მიხოი, ვეტყვი. ეხლა მაგაზე უკეთეს ვის აინახამს? ხო, ვეტყვი. ხო. უთხარი. ხო. უი ისა მართლა ყავაო. ამ ლაპარაკში სულ გადამავიწყო და ციო. აი, აი, აი. ეგ დაინახე რა კაი რაღაცეები მოიტანეთ. მაგარია ეს. აი სულ არ იცოდა სიმღერა და დაკვრა მოგინდება. ეს ხმარი რატო არ გამოეცემსო? ჩანს არ წავიდა ჯერა. აგე ეს იქნება, აგე ძალიან რთული აგე. არა, არა, იმას ეხლა ორი ჯოხი უნდა ასე და ვარჯიში უნდა პატარა, კი? ხო? კი, დაუნდა მაგას. აბა, ცადო? ცადე რა. აბა, ე. დაუბრუნდი კაცო, დაუბრუნდი. თა შენ რა არის ის შენი პროდიუსერი კაცი ხარ კაცო, შენ პროდიუსერი და არ გინდათ მაგის დაღნები მაგას თავი შენ. რა იყო არ მოგეწონა? მე ძალიანაც მომეწონა. ხო, შენ მოგეწონებოდა კი? ხო არ მინდა რო ცადო. რატო არა რა, მალე არ გავისწავლე ორი ყურებითა და ამაი ვერ დაუკრამ. რაცა ბიჭო ესე იგი პიანინო ყურებით დაუკრამ შენაო? პიანინოს არა კაცო, პიანინოს დაყვავ დედაჩემსა, ხო. მაშ. აბა მით დაუკარი. ხო გითხრა ჩასართავია მეთქი კაცო, აა. ე, გამიშ ერთი კაცო. ეგ ვინ მოიდა? მი ხო მოვიდა. აბა როგორია? ხედა და ინახე ეგე? ხო. რასო, ჯო? ეს ეხლა იმ დღე რაღაც ამბავი ესა აპარატურაო ისა იმას უნდა ვქნათ ჩვენ რა მართლა გინდე მიყო ხო, ეგ არის, ხო. ბიჭებმა მოიტანეს აქ. მაგარია, ა? რა არის კაცო რა აი რა. ეხი რო გაცივდა როგორ იქნება საქმე? უი, ახას ჩაფრი კაცო, ახას მოვიდან ახლავე. შენა და რა არის ეგ? ეგ ის არის რა. ო, რა, ო, რა, ასე შვება. რა ის არ უნდა იყო ჯიმი რო უკრავს დენი რო ასე რო შვება, ხო? პრინციპში ერთი და იგივეა, ხო. ეგ როგორ ამა იდგა ხმა მე რა და ნელა ბიჭო, მხარი არ მამდეხო თორე პიანინოზე ჩემ უკრამ მერე. ხო. ნელა ბიჭო. ესა. ხო. იონიკა. ხო. პიანინო. ხო. იონიკაზე კოლა დაუკრავს. ხო. მე გიტარაზე. ხო. შენ რაზე დაუკრავ? მე პირველი სოლისტი ვიქნები. ბევრია შენ ისა შენ ხმა არა გაქვს, შენ ჭღავილი თავი რა. შენ დაუკრავ იმაზე. აი რო საჩხარ უნდა როა, საჩხარ უნდა როა. ხრიკი, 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 ასე რა შვება, ხო? ხანდახან შამამაშვენებ ხმას. ხო. მოიცა კაცო, მე არ უნდა ვიმღერო. შენ რა უნდა იმღერო, შენ ჩემისა, შენა. დაუკრავ მეთქი იონიკაზე. ხო, კაი. ეხლა ერთი მთავარი პრობლემაა ბიჭებო აქ. რა? აბა რა. ო. რა იყო? კიდე? დოლზე ვინ დაუკრავს, ა? აბა? დოლზე? ხო. ბიჭო. შენ არა თქვი კაცო გოგიტამა დოლის დაკვრა იცისო? გოგიტამა? ხო. მე იმ დღეს კი ვთქვი, რავი, თავი მამას კი მოყავდა ხოლმე ბაკურაში საჭიდაოზე გაიგე და უპარტყუნებდა იმასა, მაგრამ მოიცა, ხო, დაურეკავ ეხლავე. იდი ა. იგი? გამორთული აქ მაგიდე დამატინე. გამორთული ექნება ალბათ, რავი, მაგიდე ცოტნილი. მოდი ეხლა ჩავარტყავ და ჩართავს რა, რა ექნება. ეგ ჯობია. მიდი მოგელ ეხლა ეხინკალი ან გააცხელე ან ახალი ჩაყარე რა მოდი გავლიოთ. მართლა მაგარი იყო გოგიტა რა. მასწავლებელმა რო ნახა მაგისი დაკრული საჭიდაოზე გამოგვიცხადა. იცოდეთ, დოლზე თუ არ ატარებთ ჩემთანა თვეში 100 მანეთათო, არც ერთს არ გაგცემთ ხმასაო. და მე მერე? რა მერე? ორი თვე არ გველაპარაკებოდა. ავდექი და მივიყვანე რა. არა, მაგრად აუღუალღო რა, კარგად უკრავდა. იმაში ქენახებშიც ეძახოდნენ, კონცერტებზეც დაყავდათ. აი, 9 წლისა იყო პირველი ტკიცინა 10 მანეთიანი შაბაში რო გააკრეს შუბლზე რა. როგორ გაიხარა ენაცვალოს დედა, მაგრამ ნიავმა დაუბერა და წაართვა. რამდენი იტირა, მოუკვდეს მაგას დედა რა. გამარჯობა. აქა ხართ გოგოებო, ხო? აი, მოვიდა ჩვენი მედოლეცა. შენ რა იცი ეთერა ბაბო რო დოლზე უკრავ? გამაიწია ქეთა. ჯერ არ ვიცი, მაგრამ აი, სანამ არ დაუკრავ და არ დავინახავ, მაგასა ვერ დავიჯერებ. აბა ვნახოთ. დაღლილი ვარ ეთერა ბაბო რა. ეთუნა წამო სახლში. ძალიან ბევრი მარბენინა დამნაშავე მაქვს კაცო. თუ გარბენინა მწვადის სუნი რათ აგდის? რესტორანში დავიჭირე და მაგიტომა, ხო. გოგით, მართლა იცი დოლზე დაკვრა? ხო, მაშ მაროდეით, ხო. ჩვეულებრივადაც უკრავ და იმითა კიდე კლიპურტებითა, ხო. ამანა ერთხელა ლურჯი თენგიზას გასვენებაში ისე დაუკრა, ჭირის უფალი კინაღა მააცეკვა. მიდი გენაცვალოს დედა, დაუყარი, აჩვენი ამათ რა ბიჭიცა ხარ. მიდი გინეცვალო. რას ამბობ, ქალო, გახეულია ეს დოლი, რაზე უნდა დაუკრა? ამათ რა იციან კაცო, მიდი დაუკრა. კარგი, ხო. მიდი, აი. 1, 2 და 3, აბა. მიდი. აი. კარგია, კარგი. და აბა ეხლა ერთი კლიპურტებით როგორ გაუკრავ? მიდი შვილო. აი. ეი! შიუ! რინგო სად ხარ ეჭიმით გადანგრეულო შენა? დაგეძევ დილიდან ასამში უნდა დაგაგვრეინო დოლზე. რას ამბობ, მიხოძია, რა სამში კაცო? მიდი შავ მერე მე გეტყვი, მიდი დაში. ო, კარგი. აი, ჩვენ ესე. აციო გამო. გამო. ადი ეჭიმი და ჯერა. შეგენაცალე რა, შეგენაცალე რა.